Mobadzev chemda iqveni Twitter-tsa me Kristes agveuneba tsminda motsikuli Pavle. Magaliti da sakme upro mokmedebs adamianze vidre shegoneba da darigeba. Amitomats daatsesa eklesia mokhsenieba tsmindata da khshirat gvakhsenebs mat tskhovrebasa da sakmeebs. Petres tviton Kristem uzodaklde. Mas khonda sartsmnueba mtkitse da sheurqeveli vitartsaklde. Pavle iqo zghva siqvaruli sarazets metqvelebs misi tsminda tserilebi. Soled am orsat ნოებაზია დამყარებული ქრისტეს ჯული და ეკლესია. ჭეშმარიტ ქრისტიანს შეურყეველი სარწმუნოება და სრული სიყვარული უნდა ჰქონდეს. მათი ცხოვრება გაუთავებელი შრომა, ჭირი და განსაცდელი იყო. ისინი იყვნენ ვითარცა კრავნი მგელთა შორის, მაგრამ ჭირსა და განსაცდელს არ მიიჩნევდნენ. პეტრე სარწმუნოებით ყოველ წამს მოაქცევდა და აცოცხლებდა ცხოვრებისაგან მკვდარ ადამიანებს, ხოლო პავლე თავისი სიყვარულით მათ განანათლებდა და ანუგეშებდა. Am kvaqnat sheviçroebuni nugesh sartsmnoebasa da siqvarulshi povebnen. Ki adamiasa tmen ara aqs da tuki siqvaruli masnaetsat ara aqs. Es upe adamiani is ver shezdebs, ver ganvitardeba isulia da fochia misi amasoprishi qopna da misi vazni. Siqvaruli na zevdes sa siqvaruli, romelis chven gjideba dges. Ჩვენ არ ჭირდება სიყვარული. ერთმა დაგრძოთა ყველას როცა ნამდვილად დევანდებ დღეს პეტრე და პავლე მოციქულთა დღეს მთელ საქართველოს ის უწმინდესობას ყველა მღვდელმთავრებს ყველა მღვდელმსახურებს ქრისტეს მიერ დიაკვნისა სამღვდელო და სამურაცხეს და მრევლს და ჩვენ მთავრობას დევანდებ დღეს დავარძავს უწმინდო და დევანდებ დღეს ყოველთვის ჩვენი გაძლიერებისა სიყვარულის და უთიერ პატივისების დღე დევანდელი დღე დიდი მადლმოსილებით გამოირჩევა მოციქულთა ხსენების გამო, მოციქულთა თავთა ხსენების გამო პეტრეს და პავლესი და მინდა მოგილოცოთ ყველას დღევანდელი დღის მადლი, შეგეწეოდეთ თქვენ სრულიად საქართველოს, დალოცოს, აკურთხოს, გააძლიეროს ყოველი მართლმადიდებელი ქრისტიანი უფალმა, ბრავარს დაგასწროთ, ღვთისწყალობა და მფარველობა უკუნეთი უკუნესამდე შეგეწეოდეთ. პეტრე პავლობის დღესასწაულს მიულოცავ სრულიად საქართველოს და ჩვენს ქალაქს, ჩვენს თანაქალაქელებს, ამ ორი დიდი წმინდანის მადლი ფარავდეს სრულიად საქართველოს. მიულოცავ სრულიად საქართველოს დღევანდელი დღეს პეტრე პავლობის ძალა და მადლი შეეწიოს. Tel dribuls საქართველოს და კარგად ხუნდა ჯამთელად.